ჩვენთვის ახალი რეკორდის დამყარება შეეცადა. იგი 2 საათის განმავლობაში ქართულ, რუსულ, გერმანულ ენებზე ლექსებსა და მოთხრობებს უკუღმა კითხულობდა. მან ჟურნალისტების კითხვებსაც უკუღმა უპასუხა. ნოდარ არხოშვილი სამივე ენაზე წაღმა უკუღმა მეოთხე კლასში ასაუბრებს. მისი ფენომენალური ნიჭი საზოგადოებისთვის გაცნობა კლუბ რეკორდის წარმომადგენლებმა გადაწყვიტეს. ერთ თვეში ვიდეო მასალა გინესის სათაურში გაიგზავნება და საბოლოოდ გახდება ცნობილი. მიანიჭებენ თუ არა 63 წლის ქარელის მცხოვრებს გინესის რეკორდსმენის სტატუსს. Я не знаю, что это такое.